Ორი დღის განმავლობაში ორბანაკად გაყოფილი სოფელი დღეს შერიგდა. მუსლიმები სასაფლაოსთვის ადგილს ქრისტიანების სასაფლაოს გვერდით გამოყოფენ. ორივე სალსალკა შესასვლელი ექნება და შუაში საზღვარს გაავლებენ. თუ განიმუხტება მდგომარეობაზე, ამისაზეა საქმე, იმბოდონო თმობ მისასაც კიდე გიმეორებთ, არავინ ძალას არ მატნევს, არავინ ძალეს. მუსლიმების სასაფლაოსთვის მიწას და მრავალწლოვან კაკლებს ქრისტიანი ზაზა გახოკიძე საკუთარი სურვილი თმობს. მაგრამ ვისი სურვილი იყო სოფელში ვითარება დაძაბულიყო, მაშინ როცა შეთანხმება თითქმის მიღწეული იყო, ორივე თემში სხვადასხვა ვერსიაზე საუბრობენ. უკვე მიღწეული იყო და საბოლოოდ უნდა გაგვეტკიცებინა ჩვენი შეთანხმება. მაგრამ მოხდა გაუგებრობა. ეს როგორც საქართველოში მოდაშირვა, ყველაფერი უკავშირდება პოლიტიკას. ჩვენ ეგრე გონია, თორე ჩვენ გასაყოფი არაფერი არ გვაქვს. ჰაერში ხوار დაიმარხებიან აბა ეს ხალხი. სოფელში ვითარება ვიღაცამ პოლიტიკური ქულების დასაწერად რომ დაძაბა, ამაზე მუსლიმი თემის წარმომადგენლები საუბრობენ, თუმცა ღიად მისი ვინაობის გამხელას არ აპირებენ. ალბათ ვიღაცა ჩაერი, ახლა მაგას ვერ ვაზრუნებ. შეიძლება ვიღაც ჩაერია, შეიძლება რომ მანდამაინც ყოფილიყო ან რაღაცა რა, რა ვიცი, შული. შეიძლება ყოფილიყო ეს. არ ვიცი, ვერ გეტყვი, ან პოლიტიკოს ვერ მაგას ვერ გეტყვი. მერაბ ყურაშვილის მეგობარი მუსლიმი რევაზ მიქელაძე გასული წლის გაზაფხულზე საკუთარ სოფელში ვერ დაკრძალეს. ცალკე დასაფლავების უფლება ოჯახს მეზობელმა ქრისტიანებმა არ მისცეს. მიუხედავად ამისა, ირწმუნებიან, რომ სოფელში ორივე თემს შორის კარგი ურთიერთობაა. ორი დღის წინ მომხდარი კი ნასვა მდგომარეობაში მყოფმა ქრისტიანმა ახალგაზრდებმა გამოიწვიეს. დალეო მდგომარეობაში ახალგაზრდა ვერაფერს ვერ ზომავს. აი ამის გულიზე ალბათ. მოვიდნენ დაგვიკრეთ კამათი, თათრებიო, აგრევე ეგრევე და რა ვიცი და არ მინდა რა, ნუ არ მინდა. ამდენი კელი აქავართ და მინდა რომ კარგად ვიყოთ და წლების განმავლობაში სწორედ ერთად თანაცხოვრებით ხსნიან ქრისტიანი ახალგაზრდები მათ პროტესტს და ამბობენ რომ მუსლიმები განცალკევებას არც გარდაცვალების შემდეგ უნდა ცდილობდნენ. რამოდენიმე პირი იწევდნენ მუსლიმანი მხრიდან იწევდნენ ხალხს რომ რაღაც ინციდენტი მომხდარიყო. არ ვიცი კონკრეტულად არიან ხალხი თვითონაც იციან ვინებიც არიან. რომლებიც უნდა და დაძაბოა ჩვენი და მუსლიმანებს შორის დაძაბო. მისი ბრალი იყო მომხდარი ეს სამართალ დამცავებმა უნდა გაარკვიონ, თუმცა სოფელში ორივე თემის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ მომხდარი მათ კეთილმეზობლურ ურთიერთობებს ვერაფერს დააკლებს. არანაირი გართულება არ იქნება ჩვენი მხრიდან და იმედი გვაქვს რომ მათი მხრიდანაც ანალოგიური იქნება. ორივე თემის სასულიერო ლიდერი მომხდარს სხვადასხვა გვარად ხსნის. გამომწვევ მიზეზებზე სხვადასხვა შეხედულება აქვთ. მდგომარეობის ბრალი იყო, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჭელაში მაშ მინარეთთან დაკავშირებით ყველამ კარგად ვიცით რა ხდებოდა. მე იქ მომხდა შეთანხმება, რომ მინარეთი არ დაედგმებოდა ურთიერთ ორივე მხარეს შეთანხმების გარეშე. მაგრამ ეს შეთანხმება მოგეხსენებათ არ შესრულებულა, ყველამ კარგად ვიცით და ქრისტიანების თანხმობის გარეშე დაეთქა. და მე ვაბრალებ ამას გარეშე პირებს, რომლებიც ხელოვნურად იყო, მე მგონი ხელოვნურად იყო ეს კონფლიქტი შექმნილი. ვიღაცას ხვასაბრალებს მომხდარს ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზაქარია ენდელაძეც. არსებობს ალბათ დაინტერესებული ადამიანები, ვისაც არ აქვს სურვილი, რომ იყოს სტაბილური მდგომარეობა, ალბათ და უბრალოდ ეს მოხდა რაღაცა დებოშის მოწყობის მცდელობა იყო რაღაც, მადლობა აღმართს ეს უცებ ჩამთავრდა და ამას განვითარება აღარ მოყოლია. ბოლო სამი წლის განმავლობაში ადიგენში რელიგიური დაპირისპირების ეს უკვე მესამე შემთხვევაა. მომხდარსწავლობენ უფლებადამცველი ორგანიზაციები და იკვლევს საგამოძიებო უწყებაც. ძალადობების ციკლი პრობლემების სისტემურობაზე მიუთითებს და სახელმწიფო პოლიტიკის ფუნდამენტური გადახედვის საჭიროებას აჩვენებს. ნათქვამია, ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წინასწარ შეფასებაში, რომელიც გუშინ გვიან ღამით გამოქვეყნდა.